გორის ტრანსპორტის სამსახურს ბიუჯეტის ფლანგვაში ადანაშაულებენ. აღმოჩნდა, რომ სააგენტოს მიერ შეძენილი უნიფორმები თანამშრომლებმა დაიწუნეს და არც ერთი მათგანი არ იცვამს. ყველა მათგანი საკუთარ მოვალეობას სპეცეკიპირების გარეშე ასრულებს. რატომ გადაყარა სააგენტომ ათასობით ლარი წყალში, სიუჟეტში ნახავთ. ფორმები როგორც თქვა შეკერილი და არ გაცვიათ, რატომ? ამ კითხვაზე გამეცით მხოლოდ პასუხი, რატომ არ გაცვიათ ფორმები? შენ ვინ გეკითხება, რატო არ მაცვია? უნიფორმები უყიდეს, თუმცა არც ერთი მათგანი არ ატარებს. არადა გორის მუნიციპალიტეტის ტრანსპორტის სააგენტომ სპეცეკიპირებაში საკმაოდ კოლოსალური თანხა გადაიხადა. ძღოლი, რომელიც ახლა ერთ-ერთ მარშრუტს ასრულებს, ჟურნალისტის კითხვამ გააღიზიანა. კითხოს კისო, ხო და მეც გაგეცი პასუხი რა. რო აუცილებელი იყოს და პრობლემა რო არ მქონდეს, ხო ჩავიწვი. რა და ვარ გაცვიათ? რო გიწესება ლე დაბაღიცხა. ისე გაცვიათ ხოლმე? კი, ყველას გაცვიათ, თუ კი ბავ. ხო, მაგრამ ზედა? დამავიწყდა და ხო ხდება რა. სულაც არ გჭირდება ფორმა რა. რომ მითხრა გორის? ნუ მაცდენ თუ მუშაობ. ა, არ შემიძლია საუბარი. რატომ არ გაცვიათ ფორმები? გორის მუნიციპალიტეტის ტრანსპორტის სააგენტოს თანამშრომლებისთვის ლურჯი კეპები, მაისურები და ჟილეტები მიმდინარე წელს შეიძინეს. 13000 ლარზე მეტი დახარჯეს, თუმცა უნიფორმა სამსახურში არც ერთ მათგანს არ ჩაუცვამს. მათ სპეცდანსაცმელი მხოლოდ ერთხელ მოირგეს, ფოტო გადაიღეს და ხალხის დასანახად სოციალურ ქსელში გამოაქვეყნეს. ათასობით ლარის არამიზნობრივად გაფლანგვაში ტრანსპორტის სააგენტო დღეს ოპოზიციამ კიდევ ერთხელ დაადანაშაულა. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში თქვეს, რომ ისინი დაკისრებულ მოვალეობას ვერ ასრულებენ და ბიუჯეტს არამიზნობრივად ხარჯავენ. ის რომ კოლოსალური თანხები ირიცხება და იხარჯება აიპების მიერ უცხო არ არის გორელებისთვის, თუმცა კი სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ ჩინოვნიკები და ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ადამიანები არიან დასაქმებულები და იღებენ ამ კოლოსალურ თანხებს და დაკისრებულ მოვალეობას სამწუხაროდ თავს ვერ ართმევენ და ეს უცხო არ არის ჩვენთვის. რატომ გადაყარეს ათასობით ლარი სპეცეკიპირებაში მაშინ, როცა მას არც ერთი მძღოლი არ გამოიყენებდა? ამ კითხვას სააგენტოს ხელმძღვანელი არ პასუხობს და ტევე მონიტორინგის კითხვებს ზურაბ ჯირკველიშვილი ემალება. მის ნაცვლად კი დღეს კომენტარი სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების წარმომადგენელმა გააკეთა, რომელმაც ბევრი ვერაფერი თქვა. გასაგებია, თქვენ რას მეუკრებით, მაგრამ თქვენ კითხულება არ გვაქვს ნანახი, გვა ჩვენს კითხულება და შესაბამისად მიიღებს სააგენტო ამასთან დაკავშირებით. თქვენ ვალბობთ, რომ არ ჩვენ და თუ თქვენ მოვლენთ, თუ არ ჩვენ მაგ ჩვენს კითხულება და სააგენტო თავის პოზიციაზე დააფიქსირებს. როგორც კითხეთ, მძღოლის ფორმები უნდა ერთად. გორის მუნიციპალიტეტის ტრანსპორტის სააგენტოს წლიური ბიუჯეტი 1.6 მილიონი ლარია. აქედან თანხის დიდი ნაწილი ხელფასებში მიდის. სააგენტოს 14 შტატიანი და 154 შტატგარეშე თანამშრომელი ჰყავს. სამსახურის მხრიდან ამ დრომდე ვერ მოგვარდა პრობლემა საინფორმაციო ტაბლოებთან დაკავშირებით, რადგან მარშრუტები არ ემთხოვა და მგზავრებს ლოდინი ითხას უხდებათ.